მოგესალმებით. მივესალმები დამწრე საზოგადოებას, მოკლედ შევეცდები მოგახსენოთ დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროების უზრუნველყოფის სააგენტოს მიერ 2022 წლის განმავლობაში განხორციელებულ პროექტებთან დაკავშირებით, ასევე დაგეგმილ შემდეგი სამი წლის გეგმებთან დაკავშირებით, რომელიც წლის დასაწყისში დავაანონსეთ. Თავდაპირველად მოგახსენებთ, რომ იძულებით გადაადგილებთ ოჯახების სურსათხო და ღირსეული საცხოვრებელი პირობების შექმნა კვლავაც რჩება სახელმწიფოს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად. ამის ერთ-ერთი დამადასტურებელი საბუთი ის არის, რომ წლის დასაწყისში ჩვენ დავაანონსეთ 13,000 დევნილი ოჯახის დაკმაყოფილების პროგრამა, რომელიც შემდეგი სამი წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს. Პირველ რიგში, ზოგად სტატისტიკას მოგახსენებთ, ამ ეტაპზე დაახლოებით 290,000 დევნილი არის რეგისტრირებული საქართველოში, საიდანაც დაახლოებით ეს არის დაახლოებით 92,000 ოჯახი. აქედან 47,000 ოჯახი უკვე დაკმაყოფილებულია, 84,000 ოჯახი არის დასაკმაყოფილებელი. 2022 წლის განმავლობაში, წლის დასაწყისიდან 8 თვის განმავლობაში დაკმაყოფილებულია 2,651 დევნილი ოჯახი. საიდანაც 1,791 სოფლად სახლის პროგრამით დაკმაყოფილდა, დანარჩენი ოჯახებიდან 438 ოჯახი დაკმაყოფილდა სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ფართით, ხოლო დანარჩენი დაახლოებით 450 ოჯახს გადაეცა ახლად აშენებულ კორპუსში ბინა. რაც შეეხება გრძელვადიან პროგრამას, რომელიც წლის დასაწყისში დაანონსდა, ითვალისწინებს 13,000 ოჯახის დაკმაყოფილებას. ეს ამ 13,000 ოჯახიდან 6,000 სოფლად სახლის პროგრამით არის გათვალისწინებული, 7,000 ბინაკი საქართველოს 5 ქალაქში აშენდება. ეს არის თბილისი, ქუთაისი, ზუგდიდი, ბორჯომი და რუსთავი. კონკრეტულად რიცხვებს მოგახსენებთ. ესე იგი, რუსთავში იქნება 800 ბინა, ბორჯომში 150 ბინა, რომლის ტენდერიც გამოცხადდა, უკვე ჩატარდა და შეფასების ეტაპზე არის და ლოდებით, რომ სექტემბრის ბოლოს დაახლოებით უკვე კონტრაქტორი ყოლება და დავიწყებთ მშენებლობას. თბილისში გათვალისწინებულია დაახლოებით 3,000 ბინის აშენება, საიდანაც 2,400 იქნება ახლად აშენებული ბინა. კონკრეტულად განსაზღვრულია უკვე ტერიტორიაც და სატენდერო პროცედურები დაწყებულია და სულ მალე გამოცხადდება. დაახლოებით 650 ბინა გაგრძელდება მენაშენეთა პროგრამა, რომლის საფუძველზეც შემდეგი სამი წლის განმავლობაში უნდა აშენდეს. ქუთაისში აშენდება 700 ბინა, ზუგდიდში აშენდება 1,700 ბინა. აქაც იგივე სიტუაციაა, სატენდერო დოკუმენტაცია მომზადებულია და ვფიქრობთ, რომ სექტემბრის თვეში უკვე გამოცხადდება. თბილისი, ქუთაისის და ზუგდიდის მშენებლობა ასევე პრემიერის ინიციატივით დაანონსებული განმადებით მშენებლობის ფარგლებში აშენდება, ანუ მშენებელს მოეთხოვება, რომ შემდეგი სამი წლის განმავლობაში დაასრულოს მშენებლობა და სახელმწიფო მათბინას ამ თანხას გადაუხდის 4-5 წლის ვადაში, გააჩნია შემოთავაზება, როგორი იქნება. რაც შეეხება რეგიონულ ნაწილში, მინდა რომ უფრო დეტალურად ვისაუბრო სოფლად სახლის პროგრამის შესახებ, რომელიც საკმაოდ აქტუალურია და ასე ვთქვათ, დევნილ ოჯახებში საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს და წელს დაპირებული 2,000 დასაფინანსებელი პროექტიდან, როგორც აღნიშნე, 1,800-მდე უკვე დაკმაყოფილებულია, 600 განაცხადზე უკვე დადებითი დასტურია მიცემული და ველოდებით, რომ წლის ბოლომდე ისინი წარმოგვიდგენენ სახლებს და ვფიქრობ, რომ წლის ბოლომდე დავაფინანსებთ, ანუ დაახლოებით ჯამში 2,300-2,400 გამოგვივა ამ წელში დაფინანსებული. რეგიონების ჭრილში სოფლად სახლის პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა ამ 1,700-დან, რომელიც უკვე დაფინანსებულია, დაფინანსდა 956 სამეგრელო ზემოსვანეთში, 173 იმერეთში, თბილისში 331, ქვემოქალში 128, შიდა ქართლში 99, მცხეთა-მთიანეთში 28, აჭარაში 22, კახეთში 20, გურიის რეგიონში 15, სამცხე-ჯავახეთში 10 და რაჭა-ლეჩხუმში და ქვემოსვანეთში 9. პროგრამა პოპულარობით სარგებლობს და დიდი მომართვიანობა გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მოსახერხებელია დევნილი ოჯახისთვის
უმოკლეს ვადებში მიიღოს სახლი. ანუ პროგრამა ესეა ორგანიზებული, რომ ოჯახი, რომელსაც მინიმუმ ერთი ქულა აქვს, ერთი სარეიტინგო ქულა აქვს, შეუძლია მომართვა გააკეთოს. კომისიურ რეჟიმში ჩვენ გავდივართ. Ყველაზე, ესე ვთქვათ, გარკვეული კრიტერიუმების საფუძველზე ყველაზე შესაბამის და ასე ვთქვათ მოწყლა ჯგუფებს, რომელსაც ყველაზე მეტად ჭირდებათ სახლები, ასე ვთქვათ, ჩვენ ვაძლევთ დასტურს, რის შედეგაც მათ ეძლევათ 6 თვის ვადა, რომ წარმოგვიდგინონ სახლი, თავად მოიწიონ ის სახლი, რომელიც ასე ვთქვათ მათთვის მისაღებია და როგორც კი წარმოადგენენ ჩვენთან ავტომატურ რეჟიმში მათ უფინანსებენ. Ანუ ფაქტიურად საშუალო დაახლოებით 3-4 თვის განმავლობაში მათ უკვე შეუძლიათ მომართვიდან შეუძლიათ ასე ვთქვათ თავის სახლში უკვე გააგრძელონ ღირსეულ პირობებში ცხოვრება. ერთი საკითხი ბარემ რახან შეკითხვა დაისვა გრევად ობიექტებზე და კომპაქტურ დასახლებებთან დაკავშირებით მინდა რომ თავიდანვე აღვნიშნო რომ 13000 სახლის პროგრამა სწორედ ამიტომ არის გამოცხადდა, ასე ვთქვათ, და ამიტომ დაანონსდა და ამიტომ დავიწყეთ, რომ ჩვენ მიზნად გვაქვს დასახული, რომ მაშინ, როცა ეს პროგრამა დასრულდება საქართველოს ტერიტორიაზე, არც ერთი გრევადი ობიექტი, არც ერთ კომპაქტურ დასახლებაში არ იქნება დევნილი ოჯახი დარჩენილი. შესაბამისად, მაქსიმალური პრიორიტეტი ამ ბინების და სახლების განაწილებაზე მიენიჭება ამ ოჯახებს.